საღამო 7:00-ად თქვენ უყურებთ ტელეკომპანია პირველს, მე ვახო სანაია ვარ და დღეს წარმოგიდგეთ მეხუთე თემატურ დებატს ამ მიმდინარე კვირის განმავლობაში. დღეს ჩვენ კიდევ ერთ დიდ მიმართულებას განათლების სფეროს შევეხებით. ნახეთ ჩვენი ანონსი და შემდეგ უკვე სტუმრებს წარმოგიდგენთ. თემატური დებატები ტელეკომპანია პირველის ეთერში. განათლება. ადრეული და სკოლამდელი, ზოგადი, პროფესიული და უმაღლესი განათლება. რით არის საინტერესო პოლიტიკური პარტიების პროგრამები და განცხადებები მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის, სტუდენტებისთვის. ჩვენ გეგმავთ ფუნდამენტურ ცვლილებებს უმაღლეს განათლებაში. გეგმავთ ძალიან აქტიური ნაბიჯების გადადგმას პროფესიული განათლების მიმართულებით. აქცენტი უნდა გაკეთდეს განათლებაზე. ჩვენ გვაქვს ხედვა, რომელიც მიხედავს სკოლებს, მიხედავს და მოუგვარებს რეალურად იმ პრობლემებს, რომელიც აქვს მასწავლებელს, პედაგოგს. ყველას ექნება საშუალება მიიღოს ხარისხიანი და დასავლური განათლება. განათლება დეკლარირებულად ყველა პოლიტიკური ძალისთვის პრიორიტეტი. რას გვეუბნება შედეგი ამ სფეროში? არჩევნებამდე 15 დღე თემატური დებატები ჩვენს ეთერში. განათლება დღეს 19 საათზე. მაშასე წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმრებს: მარიამ რამინაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, თემურ მაისურაძე, ეროვნული ფორუმი და ჩვენ კიდევ ორი სტუმარი შემოგვიერთება გადაცემის მსვლელობისას: ალუდა გოგლიჩიძე, ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი და ნათია კალაძე, ბაატა ბურჭულაძე, მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის. იცით რა მდგომარეობაა დედაქალაქის ქუჩებში? ძლიერი ნალექის შემდეგ დედაქალაქის ქუჩებში ჭირს გადაადგილება, ამიტომ ჩვენმა სტუმრებმა ცოტა დაიგვი ანე საპატიო მიზეზით, მაგრამ ისინი შემოგვიერთდებიან. მე მინდა ძირფას სტუმრებო წარმოგიდგინოთ ჯერ ჩვენი მცირე გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ დედაქალაქის ქუჩებში, აი სანამ წვიმა მოვიდოდა მანამ, მოახერხეთ. სადაც ადამიანებს ვკითხეთ, რა ძირითად პრობლემებს ხედავენ განათლების სისტემაში, ამ სფეროში, რომელსაც რა თქმა უნდა ბევრი მიმართულება აქვს. ამ გამოკითხვას არა აქვს არანაირი სოციოლოგიური კვლევის პრეტენზია, მაგრამ ზოგად განწყობას ალბათ გამოხატავს. მოდით ერთად ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებს დავუსვამ შეკითხვას. განათლების სისტემაში რა პრობლემებია თქვენი აზრით? შეუსაბამობა სტანდარტებთან, შეუსაბამობა პირობებთან, რომელიც არის საქართველოში. ანუ არ მოდის თანხედრაში იმასთან, რაც ჭირდებათ სტუდენტებს და რასაც იძლევა განათლების სამინისტრო. ფიქრობ, უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული სტუდენტობა იმის გადაწყვეტაში, თუ რა არის საჭირო მათთვის. მოძველებული არის სწავლის მეთოდები, გარდა ამის არის პრობლემა, რომ არაკვალიფიციური კადრები არიან საუნივერსიტეტო სივრციდან გაგზავნილი. რაც შეეხება უმაღლეს განათლებას, პრობლემა არის, რომ არ არსებობს სახელმწიფო დაფინანსება და სახელმწიფო პოლიტიკა არ ითვალისწინებს პრიორიტეტად გადააქციოს განათლება. სკოლებიდანვე არის დასაწყებით ცვლილებები, უნდა შეიცვალოს სკოლებიდანვე სისტემა, რაც ჩამოყალიბებულია განსაკუთრებით რეგიონებში, იმიტომ რომ რეგიონებში დიდი პრობლემებია მასწავლებლების ხარისთან დაკავშირებით. დაბალია მათი სოდნა. ფიქრობ, რომ სკოლაში არის არაკვალიფიცირებული კადრები. ძირითადად განათლების სისტემაში დაუდაგებელი სიტუაციაა. პირველ რიგში შეიძლება რომ ითქვას, აუცილებელია მოწესრიგდეს ადმინისტრაციული პრობლემები. უნივერსიტეტში ძალიან ხშირია ადმინისტრაციული პრობლემები. მასწავლებელთა კვალიფიკაციის პრობლემა, იმიტომ რომ ძირითადად ეს რეგიონებში გამოიხატება. ვიყავი მასწავლებელი რეგიონში და შეიძლება ითქვას, თანამედროვე მიდგომებისადმი საერთოდ არ აქვს წვდომა და საჭიროებენ ამ კუთხით გადამზადებას. კადრების ნაკლებობა თუნდაც, შესაბამისი კადრების ნაკლებობა და ინფრასტრუქტურის ნაკლებობა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. განათლების პრობლემაა ყველაზე მეტად თორემ. და კომპეტენტურობა უმეტესობის. კონკრეტული გეგმა არ არსებობს ჩემი აზრით. თვითონ განათლების სამინისტროში სკოლის განათლებასთან დაკავშირებით ყველაფერი პრობლემაა დღესდღეობით განათლების სისტემაში. რა ვირითი დაიწყო პროფესორებით დაწყებული კომფორტით დამთავრებული. უპირველესი პრობლემა არის დაფინანსების გამო სტუდენტების სტატუსის შეჩერება სტუდენტების მიმართ. განათლების სისტემაში ჩემი აზრით ესაა ძირეული პრობლემები. საქმეს უნდა მოკიდოს ხელი კომპეტენტურმა ხალხმა. თქვენი აზრით რა პრობლემები არის განათლების სისტემაში? განათლების სისტემაში არის მრავალი ფუნდამენტური პრობლემა. სკოლებში რა შევეხოთ, სკოლებში არსებობს არაკვალიფიციური კადრები, სწავლების მეთოდები, რომლებიც სკოლაში არის დანერგილი, არის მოძველებული უკვე ძალიან, ბევრი მასწავლებელი ვერ გადის სასერტიფიკაციო გამოცდებს.
ეს იყო ჩვენი მცირე გამოკითხვა თქვენ ღრმად ხართ ჩახედული განათლების საკითხებში. ჩვენ ვკითხეთ ადამიანებს, რომელთა სპეციალობა არ არის რომ ეს სფერო შეისწავლონ, მაგრამ ეს განწყობები შეესაბამება თუ არა რეალობას? მოგესალმებით პირველ რიგში დამადგენლობას გერთით მოწვევისთვის და ზოგადად ეს ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უშუალოდ განსაზღვრელი თემა, რომელიც ზოგადად სახელმწიფოს წინსვლას და სახელმწიფოს განვითარებას ყველაზე მეტად უწყობს ხელს და ყველაზე მეტად ჭირდება. პირველ რიგში ყველამ ერთად ნახეთ და მინდა გითხრათ, ეს პირდაპირ ასახავს ეს გამოკითხვა იმ რეალობას, რომელიც დღეს განათლების სისტემას აქვს ნამდვილად და თუ ჩვენ პუნქტებად გამოყოფ, აბსოლუტურად სწორად შეეხო საზოგადოება იმ პრობლემას, ძირეულ პრობლემას, რომელიც დღეს უკვე რეალურად სახეზე გვაქვს და რომელსაც ჭირდება გადაუდებლად, აუცილებლად ჩვევა. მაგალითად, დავიწყოთ თუნდაც იმ თემით, რომელიც შეეხო კვალიფიციური კადრების პრობლემას და კომპეტენციის დეფიციტ ზოგადად განათლების სფეროში. აუცილებლად ეს პრობლემა არის გადაუდებლად აუცილებელი მოსაწესრიგებელი და ჩვენი პარტიაც თავის პროგრამაშიც და ზოგადად გაშლილ ხედვაშიც თვლის, რომ ეს უნდა იყოს პირველი და აუცილებელი ნაწილი ყველა სეგმენტის განათლების ყველა სეგმენტში. ეს იქნება სკოლამდელი, ეს იქნება თვითონ ზოგადი განათლება თუ უმაღლესი განათლება, ანუ აი ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი გარდატეხა შეიტანოს და გაამახვილოს ყურადღება სწორედ პროცესში აი ამ პრობლემის მოწესრიგებაზე. აი თქვენ გამოყავით კვალიფიკაცია, მაგრამ ყველა ეს მიმართულება ერთიან სისტემაშია, ხო? მაგრამ ზოგადი პროფესიული უმაღლესი განათლება სკოლამდელი ერთი სისტემა, საიდან უნდა დაიწყოს აქ ცვლილებები? პირველ რიგში აღნიშნა კიდევაც ერთ-ერთმა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, სახელმწიფოს უნდა ქონდეს ერთიანი ხედვა, სტრატეგიული ხედვა, რომელიც არ შეიძლება იყოს მოწყვეტილი ერთმანეთისაგან და არ შეიძლება კონკრეტულ სიტუაციაში სახელმწიფოს რუნადეს კონკრეტული პრობლემის იმწამიერი მოგვარებისა და გადაწყვეტის შესახებ და არ ქონდეს მას ხედვა იმასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც ამ პრობლემის მოგვარება ამ წუთში რა პრობლემებს ან რა ტიპის პრევენციებს ითხოვს უახლოეს ან გრძელვადიან პერსპექტივაში. დღევანდელი პრობლემა განათლების სისტემის, რაც ყველაზე მეტად არსებობს და რაც ქმნის ზოგადად სისტემაში პრობლემას, არის სწორედ ამ ხედვის არარსებობა. სახელმწიფოს ამ წუთში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და არც მთავრობას არ აქვს სტრატეგიული განვითარების ესეთი გრძელვადიანი ხედვა და შესაბამისად მისი მოკლევადიანი გეგმები, მისი მოკლევადიანი სამოქმედო გეგმა აბსოლუტურად აცდენილია განვითარების ხაზს. რაც საქართველო არის დამოუკიდებელი. ქონდა თუ არა მას ასეთი ხედვა, როდესაც აი მთელი ამ 25-26 წლიანი პერიოდის განმავლობაში რომელიმე ეტაპზე, როცა ვთქვათ, მინისტრის ცვლილება არ ახდენდა გავლენას, ისეთ გავლენას, რომ ეს ერთიანი გეგმა არ შეცვლილიყო, ასეთი ხედვა არსებობდა? ესე იგი, როდესაც მე ვსაუბრობ აი ამ გრძელვადიან ხედვაზე, არ გულისხმობ მხოლოდ პიროვნებებს, მე ამავდროულად გულისხმობ პირდაპირ, ანუ პირდაპირ სტრატეგიის ცვლილება ხორციელდება პიროვნების ცვლილებასთან ერთად. ასეთი მე მახსენდება 2005 წლიდან 2012 წლამდე პერიოდი, როდესაც დაწყებული კანონშემოქმედებითი საქმიანობიდან დასრულებული ამ კანონით გათვალისწინებული კონკრეტული ქმედით ღონისძიებებისა და რეფორმის ხაზის დაწყების წერტილამდე ყველაფერი მიდიოდა ერთიანი ხედვის და სტრატეგიული განვითარების მიხედვით. ჩვენ როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ეს სტრატეგია მუშაობდა და მან მოიტანა რაიმე შედეგი? ამ წუთში გეტყვით, 2005 წელს ჩვენ არ გვქონდა სკოლები, შეიძლება ითქვას ასე, როგორც ინფრასტრუქტურა ამ სკოლების, ასევე მისი შინაარსი იყო აბსოლუტურად ქაოტური და მოწყვეტილი კონკრეტულ გამოწვევას. 2005 წლიდან მთელი პროცესი დაწყებული ზოგადი განათლების შესახებ კანონის შექმნიდან დასრულებული 2012 წელს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების აი ამ შუა წელზე, რომელიც შეწყვიტა სამწუხაროდ ახალმა ხელისუფლებამ და შესაბამისი შედეგიც მიიღო, პირდაპირ პასუხობდა. რა თქმა უნდა, მე არ გულისხმობ, რომ ეს იყო უნაკლო და რომას არ ქონდა და არ საჭიროებდა ეს განვითარების ეს ხაზი ცვლილებებს კონკრეტულ პრაქტიკული განხორციელების დროს არ იყო აუცილებელი, რომ მომხდარ
იყო თქვათ კონკრეტული ნაბიჯების შეცვლა, ანუ თქვათ ვადის მიხედვით მისი გაწერა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო პირველი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც განათლების სისტემა, როგორც ერთიანი ციკლი შეეხო ყველა სეგმენტს და არა მხოლოდ ყველა სეგმენტს შეეხო, სეგმენტში არსებულ ყველა ნაწილს, იმიტომ რომ 2003 წელს რეალურად სახელმწიფოს ჰქონდა 2500 დანგრეული სკოლა, უკარფანჯრო, უსახურო და აბსოლუტურად რესურსების გარეშე. კიდევ მოგცემ ციტყვას, ახლა ბატონ თემურთან მინდა გადავიდე, აი 2005-დან 2012 წლამდე პერიოდი ახსენა გალბატონმა მარიამმა. თქვენ დაინახეთ ამ წლებში სტრატეგია, რომელმაც მოიტანა კონკრეტული ხელშესახების შედეგები განათლების სფეროში. დიდი ბალბა მოწევს მის სამომთელმაყურებს. პრობლემა რაღაც ნაწილში თითქოს იყო დანახული, მაგრამ სიმართლე გითხრათ, არც იმ ინტერვიუებში და არც ახლა ვერ დავინახე საერთოდ საიდან უნდა დავიწყოთ მოსაზრებები. ანუ ყველაფერი, რაზეც იყო საუბარი, ეს იყო შედეგები. ეს პრობლემები დაასახელეს, ეს ხოლმე მხოლოდ შედეგები. რეალური პრობლემა არ არის. არც ერთი, არც მეორე, მაგრამ პრობლემა რეალური. ვეთახმები რომ სტრატეგია უნდა იყოს, მაგრამ ეს სტრატეგია საიდან უნდა შევიშალოთ, რაზე უნდა დავახდინოთ? მთელი პრობლემაც ამაშია. მე ვარ პროფესორი აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის, ვარმოწეულის პრეზიდენტი საპატრიარქოს უნივერსიტეტის, ვასწავლი ჟურნალის სკოლაში ქუთაისში და ეს ყველა პრობლემა, ვიცი როგორ ჩემი ხუთი თითი. თავური პრობლემა არის ის, რომ აბსოლუტურ თანხმედრაში არ არის რეალური ცხოვრება და ეკონომიკა და მოთხოვნა მიწოდების. რა გვინდა ჩვენ? ვინ უნდა იყოს ის, ვინც ესაჭიროება სახელმწიფოს? ანუ მაგალითად, უმაღლეს დამთავრებული ჩვენი ახალგაზრდა შეუსაბამოა უმეტეს შემთხვევაში ჩვენს ეკონომიკასთან? ეკონომიკასთან, მოთხოვნასთან და აბსოლუტურად მისი რეალიზების შესაძლებლობასთან. ახალგაზრდა ირჩევს სპეციალობას პოპულარულობით, გაუაზრებლად. არც ერთი უმაღლესი სასწავლებელი არ აწარმოებს სტატისტიკას თუ მის მიერ გამოშვებული პროდუქტის დასაქმების შეფარდება უმაღლეს დამთავრებულების, ანუ კოეფიციენტი, რეალურად ესე უნდა ითვლებოდეს. რეალურად სპეციალობები, რომლებიც იყო და რომლებიც დაამთავრეს უნივერსიტეტში, დასაქმებულები უნდა გაიყოს საერთო დამთავრებულების რაოდენობაზე, გამრავლებული 100%-ს და მივიღებთ მარგიქმედების კოეფიციენტს უმაღლეს სასწავლებლის. ამას არ აწარმოებს არც ერთ უმაღლეს სასწავლებელს მარიცის მის მიერ გამოშვებული პროდუქტი და რამდენი დასაქმდა სპეციალობით პირველი, მეორე საერთოდ რამდენი დასაქმდა. აქედან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებულია ბაზარი, ვინ იხდის სწავლის ღირებულებას. აქედან გამომდინარე შეუსაბამობა აბსოლუტური აცდენა, როგორც სადამიწაზე. რატო ვერ მოყავთ ეს შესაბამისობაში მიზეზები, შეგიძლიათ? პრობლემა მოდის იქიდან, რომ ჯერ ერთი, რომ ეკონომიკა არ არის ჩვენთან კონკურენტული. კონკურენტული ეკონომიკის პირობებში შეიძლება შეიქმნას უკვე კონკურენტული კომპანიების მიერ ძდადი მოთხოვნა, მაღალ კვალიფიციურ სპეციალისტებზე მოთხოვნა, მერე შეიძლება უკვე ბაზარმა იგრძნოს, ვინ იქნება გარანტირებულად დასაქმებული და ამის შემდეგ ხდება რეაგირება უმაღლეს სასწავლებლებს და სამწუხაროდ ის უმაღლეს სასწავლებლები უბრალოდ გაკოტრდებიან, რადგან მათი დასაქმების კოეფიციენტი იქნება ძალიან დაბალი. ანუ ბიზნესი არ წაიყვანს იმ სპეციალისტებს, რომლებიც საჭიროა. ანუ ამ სფეროში არავინ არ რჩება მოგებული საბოლოო ჯამში, ასე გამოდის. ამ სფეროში ახლა არავინ, იმიტომ რომ სახელმწიფო ხარჯავს ესე დიდი რაოდენობით ახებს, ვღებლობთ საშუალო განათლებას ასევე არაორიენტირებულს, უმაღლეს განათლებას არაფერზე ორიენტირებულს, კვლევები სახელმწიფოში არ არსებობს და პრესტიჟი არ არის, მეცნიერი არანაირი, ნუ როგორ ვთქვათ, არც ხელფასზე აისახებს და არც მის სოციალურ მდგომარეობაზე, შესაბამისად მისწრაფება ამ მიმართულებით არ არის, ყველაფერი დაბერდა და ახალის უნდა არსად არ იგრძნობა. კარგით, აი თქვენ თქვით, რომ აქ ითქვა, რომ სტრატეგია არის საჭირო. თქვენ თქვით, რომ კი, მაგრამ რას უნდა დავაფუძნოთ ეს სტრატეგია? აი თქვენ რა ხედვა გაქვთ, როგორ უნდა შეიქმნას, რის საფუძველზე ეს სტრატეგია? სტრატეგია არის, პირველი უნდა გავსაზღვროთ ჩვენი საქართველოს ადგილი მდებარეობით და რა ფუნქცია და რა როლი უნდა შეასრულოს ამ ქვეყანამ, ამ რეგიონში. რომელია ეკონომიკის ის დარგები, რომელიც ქვეყანამ შეიძლება განავითაროს და რომელია ეს დარგები, რომელშიც სახელმწიფო შეიძლება იყოს ძალიან კონკურენტული ამ რეგიონში. აქედან გამომდინარე, განისაზღვრება სპეციალობები ყველა დონის სწავლების, რა თქმა უნდა, და მათ შორის საშუალო სკოლის როლი და ავტორიტეტი. საშუალო სკოლას დღეს არანაირი ავტორიტეტი არ აქვს. ჩვენ ფიქრობთ, ჩვენი ეროვნული ფორმის პროგრამი, ჩვენ ფიქრობთ, რომ საშუალო სკოლაში, ანუ ეგრეთ წოდებული ეროვნული გამოცდების სისტემა უნდა გადავიდეს სკოლაში. ანუ სკოლაში გამოცდები უნდა ჩაატაროს არა სკოლამ, არამედ ეროვნულმა საგამოცდო იმ აპრობირებულმა სისტემამ. მაგრამ რა შეა საქმე?
გამოცდების სისტემა პირობითად უნდა იყოს სამ დონეთ, მეოთხე კლასში მაგალითად 2 საგანი, მეორე კლასში მაგალითად 4 საგანი და მე-11 კლასში 8 საგანი. მაგრამ მე-12 კლასში მე-11-შიც რომ ჩააბარებს მისი კომპეტენცია განისაზღვრება მთლიანობაში და იქიდან განისაზღვრება ეს რომელ დონეზე იმსახურებს სურვილის მიხედვით სწავლას. ამავე დროს პარალელურად ნახეთ ხდება პედაგოგის შეფასებაც, იმიტომ რომ აქ უკვე ჩანს ვისი მოსწავლეები კარგად აბარებენ გამოცდებს და ვისი არა, ანუ კვალიფიკაციის შემოწმებაც ხდება. ანუ ჩვენ მონიტორინგი გვაქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეკონომიკიდან მოთხოვნა არის ერთი მიმართულება, ფუნდამენტური მეცნიერებების განვითარება, ეს არის თემა. სწორედაც რომ ის გამოყენებითი მეცნიერება თავისთავად ხედავდა რომ ფუნდამენტურ მეცნიერებას ეყრდნობა, შესაბამისად უკვე ჩნდება მოთხოვნა ფუნდამენტურ მეცნიერებების განვითარებაზე და რა თქმა უნდა ჩვენი ეგრეთ წოდებული ტრადიციული ქართელოლოგიური მეცნიერებები, რომელიც ყოველთვის სახელმწიფოს ბალანსზე უნდა იჯდეს. გასაგებია, ქაბოტო მარიამ, აი მინდა გითხოთ აი სტრატეგიის თემა გავაგრძელოთ. ბატონი თემური ამბობს რომ სტრატეგია გასაგებია, მაგრამ ეს სტრატეგია უნდა ეფუძნებოდეს თვითონ რაღაცას. აი 2005-2012 წლებში თქვენ თქვით რომ ჩვენ გქონდა სტრატეგია. რას ეფუძნებოდა ეს სტრატეგია? ეს სტრატეგია ეფუძნებოდა ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებს, ზოგადი განათლების სფეროში და ეს მიზნები იყო სწორედ საზოგადოების მიერ გამოკითხვიდან შედგენილი დოკუმენტი, ანუ ვინ უნდა აღზარდოს სკოლა. არსებობდა ასეთი ტიპის დოკუმენტი, რომელიც დღესდღე ფუნქციონირებს, დღემდე ისეთივე სახისა და მას ქვია ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები და იქ არის ჩამოთვლილი ადანთე პუნქტის ჩათვლით ჩამონათვალი ვი სახელმწიფო მის მიერ გაღებული თანხის სანაცვლოდ როგორი მოქალაქის აღზრდას სთხოვს სკოლას, იქნება ეს სავალდებულო ნაწილში საბაზო საფეხურზე თუ საშუალო საფეხურზე, როდესაც უკვე ის ემზადება უმაღლესი განათლებისთვის. რაც შეეხება უმაღლეს განათლებას, ანუ რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გავაქცევით იმას, რომ შრომის ბაზართან კორელაციას ვერ ავწდებით ვერც ერთ შემთხვევაში, თუმცა ეს არ უნდა იყოს ისე გაგებული, რომ ჩვენ ახალგაზრდებს თავს მოვახვიოთ რაღაცა კონკრეტული ციფრები, კვლევები, გამოკითხვები და მათ შეუზღუდოთ თავისუფალი არჩევანი. უბრალოდ ეს ერთ საკითხია. მეორე საკითხია ის, რომ ყველა ახალგაზრდა, რომელიც სწავლობს ან დაამთავრებს უმაღლეს სასწავლებელს, მას აქვს მიზანი, რომ ამ თავისი შეძენილი შრომით მან იშოვოს სამსახური. ეს ხშირ შემთხვევაში ვერ ხერხდება. აი ეს როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? ამიტომ განათლების ნებისმიერ საფეხურზე საგანმანათლებლო სისტემა მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ მან შეძლოს კონკურენტუნარიანი მოქალაქის აღზრდა. ანუ კონკურენტუნარიანი ადამიანის აღზრდა და განაცოდნის მიცემა, რომელიც მას შემდეგ ყველა შემდგომ ეტაპზე გამოადგება. ჩვენ სწორედ როცა მე ვლაპარაკობ 2015 წლებზე და ვამბობ, რომ ეს იყო ყველაზე თვალშისაცემი განვითარება განათლების სისტემის, სწორედ ამას გულისხმობ, რომ ამ პერიოდში ახალგაზრდები უკვე ფიქრობდნენ და არჩევანს აკეთებდნენ სწორედ შრომის ბაზართან მიმართებაში და იმ დაკვეთიდან გამომდინარე და აღარ იყო თქვა ასე ვთქვათ მანამდე არსებული მანკიერი ტრადიცია პოპულარული ფაკულტეტების არჩევის. სწორედ ამიტომაც იყო რომ საკმაოდ გაიზარდა მოთხოვნილება საბუნებისმეტყველო მეცნიერების მიმართულებით, საინჟინრო მიმართულებით, ტექნოლოგიების მიმართულებით, იმიტომ რომ ნელ-ნელა ეკონომიკამაც შეძლო ეჩვენებინა ის თავისუფალი ადგილები, რომელშიდაც მათი განათლების შემდგომ დასაქმება. გასაგებია, ბატონი ალუდა გოგლიჩიძე, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი შემოგვიერთდა, მან მოახერხა რომ მოსულიყო მიუხედავად იმისა, რა სირთულეებით შეხვდა გზად. საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საუბრობთ იმაზე, საიდან უნდა დავიწყოთ რეფორმირება განათლების სისტემის. თქვენი პარტიის ხედვა. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს კოლეგებს, ტელემაყურებლებს, ჩვენს ამომრჩევლებს. ბუნებრივია, ყველაზე დიდი გამოწვევა განათლების სისტემის არის, რომ სისტემას არ აქვს ერთიანი ხედვა თუ საერთოდ რა არის განათლება. განათლება ცალკე ერთია, განათლების სისტემა მეორეა და სამწუხაროდ ძალიან ბევრი გადაწყვეტილების მიმღები და პარლამენტარები, მათ შორის პირველ რიგში და სამწუხაროდ აღმოსავლეთ ბრიტანეთშიც არ გამოირჩევა დიდი ასე ვთქვათ წერვალებით ეს ხედვა. არ არის ეს ზუსტად დანახული, რომ განათლების სისტემა რას უნდა ემსახურებოდეს. მისი დანიშნულება არის პირველში გასააზრებელი, რომ ეს ერთიანი სისტემა
სიტყვიერად შეიძლება გავიგონოთ, რომ აი უწყვეტობა, მაგრამ არავითარი უწყვეტობა სისტემაში არსებობს. თუ კარგად ჩავიხედავთ მართვის სისტემაში, არავითარი უწყვეტობა იქ არსებობს. საერთოდ არ არსებობს ფაქტობრივად დაგეგმვის, ასე ვთქვათ, შემდეგ განხორციელების, კადრების მოზიდვის და შეფასების ერთიანი გააზრებული სისტემა. ანუ მენეჯმენტია ყველაზე დიდი პრობლემა დღევანდელი განათლების სისტემის. არაკომპეტენტურობაა ყველაზე დიდი პრობლემა ამ სისტემაში, იმიტომ რომ მოდიან ადამიანები, რომლებიც სისტემას უყურებენ, რამდენი ამომრჩეველი და რამდენი ხმა იქნება. აი ხა, როგორც ხედავ, მართველი პარტია არ არის წარმოდგენილი. ხო, დღეს არ მონაწილეობს. ძალიან სამწუხაროა, განათლება არის ყველაზე აქტუალური თემა. ნებისმიერ დაპირება ეკონომიკურ რაღაც წიაღსულებზე ხედავთ, ხო, ყვითელ ავტობუსებზე ყველგანო სწრაფი განვითარება. როგორ განათლების გარეშე როგორ აპირებენ? კითხვა არის როგორ? მე ყოველ ჯერზე როცა ამომრჩეველს ხვდები თუ გვაქვს დებატები თუ რაღაც, ყოველთვის მაქვს ძალიან დიდი თხოვნა ჩვენი მოქალაქეების მიმართ, რომ პოლიტიკოსებს ვკითხოთ, როგორ ამაშია განსხვავება. ამაშია განსხვავება, როგორ ვაპირებთ ჩვენ თავისუფალ დემოკრატები ამ მიზნებს რეალიზებს. კი ბატონო, მოგცემთ ამის საშუალებას, უბრალოდ თქვენ ახსენეთ მენეჯმენტი. განათლების სფეროში მენეჯმენტი რაიმე სხვა, ასე ვთქვათ, უნარებს მოითხოვს, ვთქვათ, ავიღოთ სფერო რეფორმები, ვთქვათ, პოლიციაში, ჯარში, რომელიც მენეჯმენტი ზოგადად არის საბაზისო ცნებები. კი ბატონო, აი რატომ ვერ მოხერხდა განათლებაში ამის გაკეთება, რაც მოხერხდა, ვთქვათ, სხვა? მე გეტყვით, ასე ვთქვათ, პირველში პოლიტიკური ნება, შემდეგ რა თქმა უნდა არაკვალიფიცირებულობა და ყველა რეფორმატორის აქამდე ვინც ცდილობდა რაღაც განეხორციელება, ერთი და იგივე შეცდომა ჰქონდა თითქმის ყველა. ეს იყო სისტემის მასშტაბურობის არგათვალისწინება. მაინც კვალიფიკაციამდე მივდივართ. კაბინეტში ყველაფერი ძალიან მარტივადაა. მე მიმუშავნია კაბინეტში და იქიდან ყველა გიქნებს, თავს ყველა გეთახმება, მაგრამ შენ უნდა იცოდე სისტემა როგორ ფუნქციონირებს, კლასში რა ხდება, რა ხდება სტუდენტურ აუდიტორიებში. მე უბრალოდ დავასრულებ ჩემ ნათქვამს, აი გარდა იმისა, რომ ხედვა რაში მდგომარეობს, ჩვენი ხედვა იმაში მდგომარეობს, განათლების სისტემის დანიშნულება არის უზრუნველყოს ადამიანებისათვის საკუთარ თავის პოტენციალის რეალიზება, ღირსეული დამკვიდრება შრომის ბაზარზე და საზოგადოებაში და რაც თავარია ქვეყნის კონკურენტუნარიანობა. დღეს თამასა დასული არის მშობლის, მოსწავლის და სტუდენტის ინტერესებზე და საზოგადო ინტერესები არსად არ ჩანს. თითქოს ეს სისტემა ყველასია, მაგრამ არავის არ არის. აი ის რომ არა აქვს სისტემას კაფეო ხედვა თუ საით უნდა წაიყვანოს, რა შედეგები უნდა იყოს, რა რითი ვზომავთ უმაღლეს განათლებას. კონკურენტუნარიანობის ინდექსი თითქმის არ გამოიყენება, არავინ არ ეყნობა თითქოს ამას. კეთება საერთაშორისო კვლევას კონსტიტუციაზე, არა წიგნიერების მაგალითად, და ვიცით, რომ საშინელი მდგომარეობაა. პანაშვიდით არის მეცული შემდეგ ყველა. ამას რა უნდა მოყვეს? ეს კვლევა კვლევისთვის არის. აი კომპეტენცია რას ნიშნავს? არიციან ხშირად რატო უნდა გააკეთონ კვლევა? ეს არის რაღაც ის თითქოს დამატებითი რაღაც და გადაწყვეტლებები ზუსტად კვლევებს, ობიექტურ ინფორმაციას და კვალიფიცირებულად შემუშავებულ პოლიტიკის დოკუმენტებს უნდა დაეხოს. მაინც მივდივართ კვალიფიკაციამდე და პოლიტიკური ნება არის ყველაზე, ასე ვთქვათ, კვლევა. აი პოლიტიკური ნება რა ნაწილში ვერ დაინახეთ? მე ძალიან გულწრფელად შემიძლია ვთქვა, დღეს მე არაერთი ადამიანი, კოალიცია, ჯგუფი, არასამთავრობო ორგანიზაცია ახსენდება, რომლებიც სხვადასხვა თემებზე ძალიან ხარისხიანად მუშაობენ. მზადა აქვთ ბევრი რამე, მაგრამ როგორც კი მიდის პარლამენტამდე საქმე, იქ თავდება ყველაფერი, იმიტომ რომ პარლამენტია ყველაზე მთავარი. დღეს ახლა ვისაც არ უნდა კითხო, ყველას გაახსენდება განათლების მინისტრი. კი ბატონო, მესმის რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, ისიც პოლიტიკური ფიგურა, ამაშია მთელი პრობლემა. მაგრამ თავი და თავი ის მინისტრიც საბოლოო ჯამში მიდის იმ ბიუჯეტის თუ კანონის დასამტკიცებლად პარლამენტამდე. ამიტომ არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ პოლიტიკურ ძალას დაუჭერენ ხარს? ვინ აყავთ განათლებაში პოლიტიკურ ძალებს? აი ეს უნდა მოიკითხოს ყველა, იმიტომ რომ ანუ ხელისუფლებები ბელეტრისტიკა. ბატონო, ალბათ გამოდის რომ ხელისუფლებები ამ სფეროში მკვეთ რეფორმებს ერიდებიან. რატომ? აი ეს არის მკვეთრი რეფორმები არმორდებია წინა ხელისუფლება, მაგრამ სიმკვეთრე არ არის გამოსავალი. სიმკვეთრე არ არის მთავარი ამოცანა. მთავარი არის გააზრებული, გეგმაზომიერი და არა მარტო რას გააკეთებ, არამედ როგორ გააკეთებ. თუ შენ რეფორმებს არაკეთებ ჩართულობით და სადღაც გეჩქარება, ეს არის დაღუპული გზა. ფაქტია, რომ წინა ხელისუფლებამ დაამთავრა ფიასკოთი ის რეფორმები, რომელიც იყო ძალიან ესეთი პროპაგანდის დონეზე, იყო უმაღლეს დონეზე აყვანილი, მაგრამ შედეგი ჩვენ დღეს გვაქვს ნული და დღევანდელი ხელისუფლების მინუსი ისაა, რომ ვერაფერი ვერ შეცვალა ფაქტურად ამ გზაზე. აი ხაც ვერაფერს ვერ შეცვალა. სანამ რეკლამაზე გავალთ ქალბატონი მარიამი, ბატონ თემურსაც მისცემ შესაძლებლობას. პირველ რიგში ვერ დავეთანხმები აუდას, რომ
ფიასკოთი დაამთავრა, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებაში აუდათ ზოგად განათლების საკმაოდ პრიორიტეტულ პოზიციას წარმოადგენდა და ვერ ვიტყვი, რომ იქ შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა, ზოგად განათლების ეს ნაწილი საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. არა, რა თქმა უნდა, იყო სისტემის დამსახურებაც, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი რამ, რაც ამ სისტემის გამართული მუშაობისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, სახელმწიფომ მართლაც არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმით იმ კონკრეტული სიტუაციისთვის, თუმცა აუცილებელი განათლებისთვის გააკეთა და შეძლო და მაგრამ შედეგი არის სიმკვეთრეში. შედეგი, განათლება არის ეს სპეციფიური სეგმენტია, რომელსაც შედეგი მყისიერი არ დგება. ანუ განათლებაში ჩადებული სხვადასხვა ტიპის აქტივობა მის შედეგს საკმაოდ ვრცელ დროში, საკმაოდ გაცილებით გვიან იძლევა და ამ პროცესში წყვეტა შუაში მთლიანად იმ წარსულ დადებით დადებით ნაბიჯებსაც კი აფერმკრთალებს, ანუ წყალში ყრის მოკლედ იმ ყველა იმ გადადგმულ ნაბიჯს. ამიტომ თავარი და აუცილებელი არის რა, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც იწყებს განათლების სფეროში რაიმეს კეთებას, მას ზუსტად ჰქონდეს ბოლოვადი შედეგი გააზრებული, რომ ყველა ის ნაბიჯი, რომელიც დღეს იწყება, ანუ რისკენ არის ორიენტებული და რა არის მისი საბოლოო. 2005-დან 2012-მდე რომ ახსენეთ ამ პერიოდში 2012-ში დაიწყო კონკრეტული შედეგი. 2005 წელს ზოგადი განათლების შესახებ კანონის შექმნით პირველი და აუცილებელი იყო, რომ სკოლა უნდა გათავისუფლებულიყო ისეთი ტიპის სტერეოტიპებისგან, როგორიც იყო იმ პერიოდის შინაარსში საგანმანათლებლო სისტემაში. ეროვნულმა სასწავლო გეგმამ, მისმა თავისუფლებამ და მასწავლებელზე გადასულმა ამ ხარისხმა, სწორედ 2012-ისთვის უკვე ეს შედეგი დადო. ყველა საგნობრივი პროგრამა თუ სტანდარტი გაძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ გაკვეთილი ყოფილიყო, დეპოლიტიზირებული ყოფილიყო, გათავისუფლებული იმ სტერეოტიპისგან, რომელიც ანალიტიკურ აზროვნებას მოცემ შესაძლებლობას. ბატონო, პოლიტიკურ ნებაზე მაინტერესებს, რამდენად ხელშემშლილია ეს საერთოდ თქვენ როგორ გესმით პოლიტიკური ნება განათლების სისტემაში? მოდით პირდაპირ ვიტყვი, რომ ყველა ამ დროს დაწყებული კომუნისტური მართლობის პერიოდიდან ყოველთვის პოლიტიკა იყო ყველა სახელმწიფო სტრუქტურებში. აქ არ არის განათლების სისტემა გამონაკლისი. ყველა, სადაც ადმინისტრაცია, სადაც სახელმწიფო, სადაც საბიუჯეტო, სადაც ფულს ხარჯავდა სახელმწიფო. ყველგან ცდილობდა ქონოდა პოლიტიკური გავლენა სწორედ იმ არჩევნებისთვის, რომელიც საუბრობთ. ერთ-ერთი ასეთი მოხერხებული იყო ნაციონალური მოძრაობისთვის საგანმანათლებლო სისტემა და არა მარტო პედაგოგების და საერთოდ ამ საკითხებს ყველგან ჩაერთო და ჩაერია. მე ხარისხი არ მინახავს და რასაც ქალბატონი ახლა ბრძანებდა, რომ დრო ჭირდება, კი განათლების ისებას დრო ჭირდება, მაგრამ ერთი მაგრამ არსებობს. თუ მე ახლა თქვენ გითხარით, რომ ჩემი მანქანა თუნდა წაგიყვანოთ ბათუმში და თქვენ უკანა ჩემი მგზავრები ხართ, გეზი ავიღე ბათუმისკენ, თქვენ ალბათ დამაცნის 4-5 საათი იცით, რომ გეზი ბათუმისკენ და სწორად მივდივარ. მაგრამ თუ კახეთისკენ წავედი, აქ დროზე რაც შეიძლება ჩქარა უნდა შემომავლობ, ჯერ ხაშურში ჩახეთ, ეგ უნდა თქვათ. ჯერ ხაშურში წავედი, მე გადაუხვიე უკან. აქედან გამომდინარე, დავასაბუთებ რაზმს. ის, რასაც თქვენ ამბობთ, იმ სტრატეგიაზე, რაზეც თქვენ თავიდან საუბრობდით, ის ვერ ვნახეთ. ბატონო, მაუნდა მახსენა სტრატეგია და შეიძლება აბსოლუტურად სწორია. მე მანამდე ვთქვი სტრატეგია რაზე უნდა იყოს დაფუძნებული. უბრალოდ სტრატეგიას ვერ მოიფიქრებ, თითიდან ვერ გამოიღებ. სტრატეგია გამომუშავდება იქ და თუ საერთოდ სად მიდის სახელმწიფო, ვინ არის ამ რეგიონში, რის გაკეთებას აპირებს მომავალში. აქედან გამომდინარე სტრატეგია ეკონომიკური, სტრატეგია საგანმანათლებლო, საინოვაციო და ყველაფერი აქედან იგება. ეს უნდა იყოს ძალიან გრძელვადიანი, მართლაც არა ხელისუფლებამდე ხელისუფლებამდე, არამედ გრძელვადიანი საზოგადოებასთან შეთანხმებული ხედვა და ეს იქნება სწორედ ის გამაერთიანებელი, რაც საქართველოს ნიჭიერ ადამიანების ყველა ვექტორს მოაბრუნებს უკვე ამ განვითარებას. გასაგებია, მარტო ვექიშპედი რეკლამის დრო გვაქვს და შემდეგ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით თქვენგან დავიწყე ბატონო ალუდა, იმიტომ რომ რეპლიკა გაქვთ რამდენადაც მინუტი. რეკლამის შემდეგ. საღამოს ეთერის სპონსორია შპს Star Group Posta. თქვენი არჩევანი, ჩვენი ფასები.
Kartuli ოცნების სწრაფი განვითარების გეგმის ფარგლებში, მომავალი 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ინფრასტრუქტურის აქტიური განვითარება. დასრულდება ავტობანი წითელი ხიდიდან სარფამდე. რეგიონები და აღმოსავლეთ-დასავლეთის მთიანეთი ახალი გზებით შეიკრება და ერთმანეთს დაუკავშირდება. ყველა სოფელი მუნიციპალურ ცენტრს დაუკავშირდება მოასფალტებული გზით. მოხდება საქართველოს სრული ინტერნეტიზაცია. დამატებით 200,000 ოჯახი გაზით და 120,000 ოჯახი წყლით იქნება უზრუნველყოფილი. ყველა სოფელს ექნება შუქი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივახცევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. დღესდღეობით ჩვენი ოჯახები თითო-თითო ლარს აგროვებენ და ტაძარს აშენებენ. ამჯერად კი მოდი თითოეული ჩვენთაგანი სარჩონ უხმა შევაგროვოთ და ჩვენ ოჯახებს უკეთესად ცხოვრების საშუალება მივცეთ. მოდით არჩევნებს, ხელიდან არ გაუშვა თქვენი მომავალი. ქვეყნის სწრაფი განვითარებისთვის მთავრობას აქვს გეგმა, რომლის ოთხივე კომპონენტი ეკონომიკის გაძლიერებას და თითოეული ადამიანისა და ოჯახის შემოსავლის ზრდას ემსახურება. გეგმის მესამე პუნქტი ქვეყნის სივრცითი მოწყობაა. მიმდინარეობს საერთაშორისო, სახელმწიფოებრივი, ადგილობრივი და სოფლის მნიშვნელობის გზების მშენებლობა. საქართველოს გამაერთიანებელი სატრანსპორტო ხერხემლის მშენებლობა ემსახურება გადაადგილების გამარტივებას, ეკონომიკური აქტივობის ზრდას და მოსახლეობის მიგრაციის შემცირებას. ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა გარდამტეხ ფაზაში გადავიდა. როგორც აბრეშუმის გზის ნაწილი, ის მნიშვნელოვნად გაზრდის საერთაშორისო ინვესტიციებს. გამართული ინფრასტრუქტურა სტრატეგიულ ქალაქებს ახალ, ტურისტულ მნიშვნელობას ანიჭებს. ერთიანი სატრანსპორტო ქსელი და განახლებული საკურორტო ზონები ზრდის ქვეყნის საერთაშორისო მნიშვნელობას, იზიდავს მეტ ინვესტორს და ავითარებს მეწარმეობას რეგიონებში. სივრცითი მოწყობა ქვეყნის სწრაფი განვითარებისთვის. ყოველი დილა ფინჯან ყავასთან ერთად შენ სამზარეულოში იწყება. ბაბილონში კი ფრანგული სამზარეულო გარნიტური წარმოუდგენლად დაბალფასად. 650 ლარად შეგიძლია შეიძინოთ. სამზარეულო მყუდრო და დახვეწილი უნდა იყოს. ბაბილონი, როდესაც ეძებ საუკეთესოს. უამრავი კარი არსებობს. გონების კარი. არსად კარი. გულის კარი. მაგრამ არის ერთი კარი, რომელიც შენში განსაკუთრებულ ემოციას იწვევს. ეს შენი სახლის კარია. მონოლით ჯგუფი. შეაღე შენი სახლის კარი. ფული გჭირდება? სისილოუნჯი სესხი ონლაინ. 26 მაისი დაფუძნდა საქართველოს რესპუბლიკა. 26 მაისი გაიმარჯვა ზრიად გამსახურდია. 26 მაისი დაიბადა მერაბ კოსტავა. 26 აგვისტო დაიბადა მამა გაბრიელი. 26 იანვარი დაარსდა ქართული უნივერსიტეტი. 26 ეროვნული ფორუმი. დღესდღეობით ჩვენი ოჯახები თითო-თითო ლარს აგროვებენ და ტაძარს აშენებენ. ამჯერად კი მოდი თითოეული ჩვენთაგანი სარჩონ უხმა შევაგროვოთ და ჩვენ ოჯახებს უკეთესად ცხოვრების საშუალება მივცეთ. მოდით არჩევნებს, ხელიდან არ გაუშვა თქვენი მომავალი. საღამოს ეთერის სპონსორია შეპესე სტარგრუპ პოსტა. თქვენი არჩევანი, ჩვენი ფასები. დაბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში, განათლების საკითხებზე ვსაუბრობთ. რეკლამის დროსაც საინტერესო დისკუსია იყო, მე ბატონო ალუნდა შევკვირდი რეკლამამდე, რომ მივცემდი სიტყვას. პირველ რიგში ნებისმიერ ჩემ ოპონენტს, ჟურნალისტ ყველა ძალიან დიდ მადლობას გადავხდი, როცა ჩემს ავტობიოგრაფიულ მონაცემებს გამახსენებენ. იმიტომ რომ დიახ, მე ყველაფერზე მაქვს პასუხი და მაქვს რაღაც ასე თქვა წარმატებები და კონკრეტულად ეხა ჩემი ხატონად თქვამი ხაშურში და მე უკან კახეთისკენ. გააზრებული ნიშნავს სტრატეგიას, როცა მიდიხარ და მართლაც მიყავს ეს ბოლომდე და შედეგზე გადიხარ და არა პროცესს. მე ზუსტად ვთქვი, რომ ქმედებები იყო, ყველაზე დიდი მასშტაბური რეფორმები იყო, მაგრამ ამ რეფორმებს აქვს სიღრმე და მე ეს არა დღეს კი არ ვსაუბრობ, ამას 2010 წელს პოლიტიკის დოკუმენტში დამიწერია და სხვა ნაშრომებში დამიწერია და შეგვიძლია ეს ამოვიღოთ და ვნახოთ ჩემ პერსონალურ ასე ვთქვათ დამოკიდებულებასაც შეეხება. რა შეეხება უკან დახევასაც შეეხება, მაგალითად გააზრებულ სტრატეგიას თუ კი ვსაუბრობთ, 2005-დან 2013-მდე უმაღლესი განათლების კანონში შევიდა 500-მდე ცვლილება.
წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ როგორ შეიძლება სისტემა ფუნქციონირებდეს დალაგებულად, მასში მომუშავე ადამიანებს ჰქონდეს სტაბილურობის განცდა და იცოდნენ სად მიდიან. ესე იგი გზადაგზა იცვლებოდა. თავიდან დაიწყეთ პედაგოგების მომზადება დეცენტრალიზებული მოდელით, რომელსაც მე ვემხრობი და აბსოლუტურად სწორი იყო ის მიდგომა, შემდეგ 2000-ში შემოაბრუნეთ და დაიწყეთ ცენტრალიზებული. რატო ერთი ცენტრი რო ყველა ტრენინგს ჩაატარებს 66000 პედაგოგის უფრო წარმატებული იქნება და შედეგი მივიღეთ, ორივე შემთხვევაში ჩვენ ერთ და იგივე შედეგი გვქონდა. არასოს კლევებზე არ ყოფილა გადაწყვეტილებები დაყნობილი, ყოველთვის იყო პოლიტიკურ ნებაზე, გაიგვიძა ერთმა ადამიანმა და თქვა რომ 10000 პედაგოგი უნდა ჩამოვიყვანოთ ინგლისურის. გაუმჯობესდა ინგლისურის დონე? შედეგზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. პროგრამები, რომელიც ფუნქციონირებს ინერციით, ზუსტად ეს არის დღევანდელი ხელისუფლების პრობლემა. წინა შეცდომები და ჩიხური მდგომარეობებიდან ვერაფერი ვერ შეცვალა. პროგრამები არ არის პროგრამები. ყველა არის უბრალოდ სათაურში პროგრამები და შესაბამისად ვერ იქნება წარმატება, მაგრამ ჩემს აზრით ჩვენ მაყურებელს ალბათ უფრო მეტად აინტერესებს ჩვენ რას გეგმავთ, რას ხედავთ განსხვავებას. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობა გამოვიდა იმ იდეის წყვეობიდან, რომ ნეოლიბერალური უნდა იყოს ბაზარი, რომ განათლებაც უნდა იყოს კონკურენციის პირობებში და კონკურენცია ამაღლებს ხარისხს. თუ ამას აკეთებს აპირებს გააგრძელოს ისე ვთქვათ ახალი სახეები ძველი ფუნდამენტის ბაზაზე ამ პოლიტიკური ძალის ქვეშ, მაშინ საზოგადოებამ ჩვენგან თავისუფალი დემოკრატებიდან კარგად უნდა გაიგოს, რომ ეს არის ისე უფსკული, როგორც აქამდე მიდიოდით. თქვით, რას აპირებთ თქვენ? როგორ აპირებთ აი ამ რთული სიტუაციიდან გამოსვლას სისტემიდან? ძალაუფლების გადანაწილებიდან რაშიც გულისხმობთ, რომ დეცენტრალიზაციის პოლიტიკა უნდა გატარდეს სისტემაში, რაც მოიაზრებს, რომ თვითმართველობის კომპეტენცია უნდა გაიაზროს ზოგადი განათლების მართვაში, იმიტომ რომ დაწყებით სკოლამდელ განათლებაში სადაც აქვს კომპეტენციები, უბრალოდ დასახვეწია ეგ უამრავი რაღაც, იმიტომ რომ ის კანონი, რომელიც არის მიღებული, უბრალოდ კრიტიკას ვერ უძლებს. შემდეგ მართვის სისტემა არ იწყება მხოლოდ ან ბაღით ან სკოლით. რა თქმა უნდა, სამინისტროს დონეზე არის სერიოზულად გადასახედი ასე ვთქვათ უფლეო მოსილებები. მაგალითად, ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტი ის უნდა გამოეყოს სალკე დამოუკიდებელ სტრუქტურულ ერთეულად, ორგანიზაციულად სიპატ, რომელიც არის სამართლებრივი ფორმა, ისევე როგორც არის ეროვნული გამოცდების ცენტრი და ასე შემდეგ. ასევე უნდა შეიქმნას კოლეგიალური მართვის ორგანო სამინისტროს დონეზე, რომელიც ამ მიმართულებებს საერთო პასუხისმგებლობის განცდას გაუჩენს. თორე დღეს ერთი უწყება მეორე უწყებას, ფაქტიურად არ ესაუბრება. ერთი ერთ ხარეს ეკაჩება მეორე ხარეს. არ არის არავითარი კოორდინაცია და ეს მინისტრის დგას და ვერგებულობს ამყოს ახალა სისტემას, იმიტომ რომ უზარმაზარია. შემდეგ სკოლის დონეზე უნდა გადაიხედოს დეცენტრალიზაციის ხარისხი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა უნდა იყოს ჩართულობა, მაგრამ ეხლა შეიძლება თქვა რომ ხო ჩავრთეთ, აი ხო ავირჩიეთ სამეურვე საბჭოები, გამჭვირვალე მივიღეთ სკოლა. აი ეს არის კითხვა, თორე პროცესი კი არ არის რომ ნაბიჯი გადადგა, ნაბიჯი უამრავი გადაედგა, მაგრამ არცეც არ ჰქონდა გძელვადიანი ხედვა და ძალიან კარგად ვიცი როგორი მიიღებოდა გადაწყვეტლებები, ვინ ამზადებდა და როგორ მიიღებოდა გადაწყვეტლებები. საქმე იმაში რომ შედეგზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. ჩვენ უბრალოდ ჩართვა კი არ გვინდა მშობლის სადღაც, ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ შედეგი, მოსწავლეებმა უკეთესი მაჩვენებლები აჩვენონ. ჩვენ პირდებით მოქალაქეებს, რომ 50 ქულით გაუმჯობესდება წიგნიერებაში და მათემატიკაში საქართველოს მაჩვენებლები, რაც უდრის რომ ის გაუტოლდება აღმოსავლეთ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანას, ზოგიერთ დასავლეთ ევროპის ქვეყანას. გასაგებია, კი ბატონო. ქალბატონ მარიამა, ნახეთ, აი ჩვენ ახლა მშობლები, მასწავლებლები, შესაძლოა მოსწავლეები, სტუდენტები გვისმენენ, ხო? რას პირდება თქვენი ხედვა? თქვენ აპირებთ თუ კი მოხვედით ხელისუფლებაში ცვლილებები განახორციელოთ კონკრეტულად ეს სეგმენტები, რომელიც ახლა მე ჩამოთვალე, რას მიიღებენ თქვენი ხედვით? მთავარი პრინციპი ეს იქნება საგანმანათლებლო სისტემის დეცენტრალიზაცია და თვითმართველობების გააქტიურება, თავად გადაწყვეტონ განკარგონ ბიუჯეტი პირველ რიგში, შეძლონ საკუთარი განვითარების გეგმებისა და ხედვების მისეული ხედვების შექმნა, რომელიც მათ ყველაზე მეტად და ყველაზე უკეთიციან და რომელიც უფრო რეალური იქნება და რეალისტური სამავდროულად. აუცილებლად ჩვენ პირდებით ზოგად საგანმანათლებლო სისტემას ვაუჩერის 50%-იან ზრდას, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს ვაუჩერის ეს ზრდა მნიშვნელოვან წილად პირველ ეტაპზე მნიშვნელოვან წილად გაუმჯობესებს იმ კრიტიკულ და სავალალო მდგომარეობას, რომელიც დღეს სკოლებს არამხოლოდ ინფრასტრუქტურის მოწესრიგების დონეზე უდგათ, არამედ განვითარებაში უშლით ხელს. ისინი თავად განსაზღვრავენ საკუთარი ბიუჯეტის
ბუჯეტით როგორ შეძლონ სამოტივაციო სქემების შექმნა, როგორ შეძლონ საკუთარი სტრატეგიის გასა. ანუ დაიწყებენ ფულის მართვას თავად და თავად განკარგავენ ამ თანხას უფრო ბევრად უკეთ, ვიდრე ამას ცენტრალიზებულ რეალობაში ექნება ადგილი. აგრეთვე მნიშვნელოვანია ჩვენ პირდაპირ მასწავლებლებს საბაზო ხელფასის 650 ლარზე ლარამდე გაზრდას. რაც არ მიგვაჩნია, რომ ეს არის მხოლოდ სამოტივაციო ნაწილი ის ნიშნული. ანუ ეს არის აუცილებელი საბაზო ხელფასი, რომელიც ყველა მასწავლებელს იმისათვის, რომ მან თავისი საქმე გააკეთოს და სურვილი ქონდეს ამ საქმის შესრულების სკოლაში, აი ეს ხელფასი საბაზო ეტაპზე მათ უნდა ქონდეს. საიდან მოდის ეს საქმე? კი ბატონო. ანუ რა თქმა უნდა, ეს არის დაანგარიშებული, ეს არის წლიური 130 მილიონი თანხის ლარის დამატება განათლების ბიუჯეტზე, რომელიც არც ისე კია მითხრა გითხრათ, თუ გადავხედავთ იმ მილიარდს, რომელიც კონკრეტულად ჩვენი დათვლებით, ჩვენი პარტიის მიერ შეიძლება გამოთავისუფდეს უკვე არსებული ბიუჯეტიდან მატერიალური ფუფუნების საგნებზე და ადმინისტრაციული ასეთი თემატური დებატები სხვადასხვა სფეროზე, მაგალითად სოციალურ საკითხებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა იმ გამოთავისუფლებულ თანხას უმიზნებს. ყველაფერს როგორ უნდა იყოს ეს თანხა? კი, ანუ ეს თანხაც რა თქმა უნდა გათვლილი რომ განათლებაში ჩასადები აი ეს თანხა ბუნებრივია მოიაზრება და დათვლილია იმ საერთო მილიარდში. გარდა ამისა, თავად განათლებაში ამ წუთში 5 მილიონით არის ადმინისტრაციის ხარჯები გაზრდილი ყოველწლიურად, მხოლოდ შრომის ანაზღაურება. გარდა ამისა 36 მილიონი დაიხარჯა უფასო წიგნების სახელმწიფოებების უზრუნველსაყოფად, რომელიც ასევე წყალში გადაყრილი თანხაა და ბუნებრივია მისი მიმართვა შეიძლება სწორი მიმართულებით. ასე რომ ის რასაც ჩვენ პირდებით, ეს არ არის ჰაიდან მოტანილი ციფრები, ეს არის კონკრეტულად გათვლილი თანხა, რომელიც ჩვენ უმაღლეს განათლებაზეც. რაც შეეხება უმაღლეს განათლებას, შემდეგ ბატონ თემურ. აუცილებლად თქვა, ჩვენ ნახეთ ეს რეპორტაჟი და აი კონკურენტულ უნარიან თაობაზე საუბრობდა ახალგაზრდა და დეფიციტზე იმ განათლების, რომელიც მას კონკურენტუნარიანს გახდის. ამისათვის აუცილებელია ჩვენი უმაღლესი საგანმანათლებლო სისტემა მაქსიმალურად დაუახლოვდეს დასავლური უმაღლესი განათლების შესაძლებლობებს და სტანდარტებს. აქედან 5000 პირველი, რასაც ვამბობთ, ყოველწლიურად 5000 ადამიანით გაიზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც განათლების მისაღებად წავლენ საზღვარგარეთ, თუმცა აქ არ შეიძლება, ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი პლუსი. ჩვენ ქნება აუცილებლად უცხოეთიდან მოწვეული სპეციალისტები, ყოლება უცხოეთიდან მოწვეული სპეციალისტები, რომელსაც ასევე სახელმწიფო უზრუნველყოფს თავისი ამის დაფინანსებას. ანუ ეს დამატებითი ხარჯი კიდე. რა თქმა უნდა, ესეც დათვლილია და კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ამისი კონკრეტიკაც მოგაწოდოთ. ანუ რაც გულისხმობს რას, რომ ურთიერთ თანამშრომლობის პრინციპში ჩამოსული სპეციალისტი მხოლოდ ლექციის წაკითხვის დონეზე კი არ ჩერდება უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში. ანუ ეს არის თანამშრომლობითი კვლევები, უნივერსიტეტის სტუდენტების ჩართვა აი ამ საერთაშორისო კვლევებში, როდესაც ისინი უკვე საერთაშორისო დონეზე შეძლებენ გახდნენ კონკურენტები. გასაგებია ბატონ თემურ, აი წინას არჩევნოთ ყველა სფეროში, მათ შორის განათლებაშიც, პოლიტიკური პარტიები თავის ამომრჩეველს ეუბნებიან რაღაც კონკრეტიკას, ხომ? იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, არიან ასევე ამომრჩევლები, ხომ? მშობლები, პედაგოგები, სტუდენტები. თქვენი პარტიის დაპირებები ან შეთავაზებები რა არის კონკრეტულ ამ სეგმენტებში? კი ბატონო, ჩვენ ახლა მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ კვლევები ადასტურებს, რომ 300 მილიონი ყოველ წელიწადს რეპეტიტორობის ინსტიტუტისთვის გადის რეალურად. ანუ ეს უკვე ლაპარაკობს იმაზე, რომ მერე ხდება რაღაცის ადაპტირება რაღაცასთან. მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, პრობლემა იმაშია, რომ ძალიან კარგი სტუდენტის, რომელიც ძალიან მაღალი დონის განათლება მიიღო, საშუალოც და დაბალიც, პრინციპში კონკურენტუნარიანი საქართველოს რეალობაში არ არის, მათ შორის ჰარვარდ დამთავრებულები, იმიტომ რომ საქართველოში ადამიანების დასაქმება არ არის ამ ნიშნით. და თქვენიც ხო, პროტექციონიზმი უმაღლეს დონეზე დგას. ისე რომ რეალურად ჩვენ აქ რაზეც ვილაპარაკეთ, ეს არის ფორმები და მეთოდები, რომლებითაც შეიძლება თვითონ პროცესი გამოიწვიოს, მაგრამ თავარია შინაარსი.
რა უნდა ვასწავლოთ, რისთვის უნდა ვასწავლოთ. ანუ მე რაც თავში ვისაუბრე, საუბარი იყო სწორედ რისთვის და რა გვინდა. მე რა თქმა უნდა ფორმები და ფორმები უკვე ადაპტირებული იქნება იმ კონკრეტული გამოწვევებიდან გამომდინარე. მე არ მინდა მოვატყო მოსახლეობა. ყველაზე კარგი იქნება მოსახლეობა ახლა დაფიქრდეს იმაზე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ერთპარტიული სისტემა თუ იქნება პარლამენტში, აუცილებლად მივიღებთ მახინჯ საგანმანათლებლო ისევ კანონმდებლობას, ისევ ცვლილებებს და ამ შემდეგ. თუ იქნება მრავალპარტიული პარლამენტი, აუცილებლად აი ეს დებატები, წავა არგუმენტების დონეზე, წავა იმ სტრატეგიულ გეგმაზე ორიენტირებული და მერწმუნეთ, რომ ყველა კანონი იქნება გაცილებით უკეთესი, გაცილებით როგორც ვთქვათ, რაფინირებული და მორგებული იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ გვაქვს. ეს არის პირველი, რაც მე მინდა უთხრა მოსახლეობას. ძირითადად პრობლემები ითქვა ის, რომ ხედვა უნდა იყოს გამომდინარე სახელმწიფოს სწორედაც სტრატეგიული მიმართულებებიდან და რაც თავარია ფორმები. ანუ დღეს თქვენ განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისგან ვერ და არეუბნებით რამდენით გაიზრდება მასწავლებლების ხელფასი, რა დაფინანსება წავა განათლების. და როგორ განათლების სისტემა გვაქვს და რაში უნდა, აი ნახეთ, პედაგოგის ხელფასები რომ უნდა გაიზარდოს, ეს ყველაფერი. ეგ ყველაფერი შეიძლება იმ შემთხვევაში, როდესაც ვიცით სისტემის ფუნქცია, ფუნქციის ელემენტები და რა ღირს მათი ფუნქცია. ეს არ არის განსაზღვრული. გვინდა ამდენი პედაგოგი? როგორია უმაღლეს განათლების სისტემა? რეალურად მოთხოვნა მიწოდების საკითხი როგორ არის ერთმანეთთან პროპორციებში? რამდენად ის ორიენტირებულია რეალობაზე? რამდენად კონკურენტულია ამ ინსტიტუტის თუ იმ ინსტიტუტის სტუდენტი? ეს ყველაფერი ჩვენ არ ვიცით. გასაგებია, ჩვენ ბევრი დრო არ დაგვშა, თითო-თითო შესაძლებლობა კვლავ გექნებათ. ბატონო ალუ, დაი არჩევნები ვახსენეთ და ვახსენეთ ეს უზარმაზარი სფერო. პოლიტიკური ნება ეყოფა თუ არა რომელიმე ხელისუფლებას იმისთვის, რომ ამ დეცენტრალიზაციის მიმართულებით წავიდეს, ასე ვთქვათ, დაკარგოს კონტროლი საარჩევნო ხმებზე, ხო? პოლიტიკური ძალები ამას უყურებენ როგორც ხმებს, ასევე ყველაფერთან ერთად. თითქოს რაღაცით გავს საკითხი ერთმანეთს, რომ აი ბიუროკრატია შევამცირებთ, ამბობენ. ასევე ამბობენ, რომ აი ჩვენ მივცემთ უფრო მეტ დამოუკიდებლობას და დეცენტრალიზაციას გავაკეთებთ. მაგრამ რა აფერხებდა ამ პროცესს ამ წლების განმავლობაში? პოლიტიკურ ძალებს ის ხომ არ აფერხებდათ, რომ მათ სურდათ, რომ თავიანთ საარჩევნო ყუბაში უფრო მეტი ხმა წასულიყო მასწავლებლების, მშობლების? როგორ იჭერს პოლიტიკური ნება ამ ხმებს, შეგიძლიათ გვითხრათ? ანუ ხო, ყველაფერს ამის საფუძველი მე პრაქტიკიდან შემიძლია ვთქვა, რომ პოლიტიკური ძალები იძულებული იქნებიან შეცვალონ თავიანთი სტრატეგიები არის იმაში, რომ საზოგადოება იცვლება, მშობელი იცვლება. მე მაგალითად ჩემი მუშაობის პერიოდში 2007-2012 წლებში მე სკოლის დირექტორი გავხდით. აი თვალსა და ხელშვა იცვლებოდა მშობლების დაკვეთა. მოდიოდნენ კერძო სკოლებიდან ხშირად და ამბობდნენ, რომ მე არ მინდა ის 10-იანები, 10-იანი არ არის ჩემთვის თავარი, თავარია ცოდნა კონდეს. და ეს სტატისტიკა იცვლებოდა. ნელ-ნელა საზოგადოება ხვდება, რომ დიპლომი კი არ არის თავარი, არამედ განათლებაა თავარი. უმაღლესში მოხვედრა, ეს არ არის, არ უნდა იყოს მიზანი, ეს არის საშუალება. მიზანი არის წარმატება ული კარიერის გაკეთება. ნელ-ნელა ალტერნატიული ღირებულების ცნება ცხოვრებაში მოდის, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკას ეს მოაქვს. ეს უნდა ვინმეს თუ არ უნდა, ხელისუფლებაში მყოფს თუ არ მყოფს. ასე რომ ვინც აუწყობს ფეხს, ის იქნება წარმატებული. მაგრამ აი ხსმენიათ ალბათ, ყველა ხსმენია ამ საზოგადოებაში ცხოვრობთ, რომ აი ხელისუფლება ცდილობს, რომ მასწავლებელთა ხმები წაიღოს. ადრეც ხსმენია და ახლაც არის ამის შესახებ ლაპარაკი, ხო, არჩევნებში. რა ბერკეტია? იცით რა ბერკეტი? ხელისუფლება, დღევანდელ ხელისუფლება ძალიან ავიწყდება, რომ ის პედაგოგიც არის მშობელი. მან ძალიან კარგად იცის, რომ პედაგოგმაც ძალიან კარგად იცის, რომ თუ არ შეიცვალა სტანდარტი, თუ არ შეიცვალა სახელმძღვანელო, თუ არ შეიცვალა ზოგადად სისტემა და შემდეგ დასაქმების პერსპექტივები, სულ რო 10-იანები დაუწეროს თავის შულს, დირექტორი იყოს, პედაგოგი იყოს და სულ 10-იანებით მოავსოს მისი ისე ვთქვათ დღიური თუ ატესტატი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. საზოგადოება პრაგმატული ხდება. ხდება და ეს ამა ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ამ პროცესს სრულად პასუხობთ. ჩვენ გვაქვს ძალიან გააზრებული გეგმა, თუ რო 400 მილიონი თუ გუნდა გაიზარდოს ეს ბიუჯეტი, შემდეგ მართვის სისტემაში რა შეიცვალოს, ადამიანების რესურსები, ადამიანური რესურსების კუთხით. არ არის მხოლოდ პედაგოგი განათლების სისტემა, დირექტორებს ასუშვებიან. ჩვენ ვიცით რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ვთქვათ, რომ ეს ვადიანი 6-წლიანი კონტრაქტი უნდა გადაიხედოს. ერთწლიანი ხელშეკრულება არ შეიძლება გქონდეს პედაგოგს.
როცა პოლიტიკაზე იყო საუბარი ჩემი კოლეგისგან, შევახსენებ, რომ მე ვარ ლამის ერთადერთი დირექტორი, რომელსაც ერთლიანი კონტრაქტი არ დაუდევს არც დროს, არც ლომაის დროს და არც შაშკინის დროს. ასე რომ სტაბილური უნდა გახდეს, თუმცა გეგმები უნდა გახდეს განსაზღვრული, ეროვნული მიზნები დევს თავისთვის, ეროვნული სასწავლო გეგმა დევს თავისთვის, სასკოლო სასწავლო გეგმა დევს თავის. ამას უნდა შეკრა. პოლიტიკური ნება ზუსტად ისაა, რომ პარლამენტში უნდა ისმენ ადამიანები, რომლებიც იციან რა არის სკოლა, რა არის ბაღი, რა არის უმაღლესი, რა არის შრომის ბაზარი და როგორ უნდა დამყარდეს მათ შორის კავშირი. და ეს პროგრამაში უნდა იყოს გაწერილი ზეპირი სიტყვაობას, ყველამ უნდა დაანებოს თავი. და ამომრჩეველი უფრო კრიტიკული და უფრო მომთხოვნი უნდა იყოს. ჩაგვეკითხოს როგორ, ეს ამ თავად, როგორ არ თან და შეიძლება ერთსაც ვიტყვი. მე ამაზე იმიტომ საუბრობ, ჩვენ იმიტომ საუბრობთ, პირადად მე მაქვს წარმატებული გამოცდილება, წარმატებული ტრანსფორმაციის გამოცდილება. ამ სოციუმში, ამ ქვეყანაში, ამ საზოგადოებაში, ამ პედაგოგების, ამ დირექტორების, ამ სტუდენტების პირობებში შეიძლება რეალური გარდაქმნა, რომ ჩვენ საბჭოთა განათლების სისტემიდან მივიღოთ თავისუფალ ღია კონკურენტულ ბაზარზე ორიენტირებული განათლების სისტემა. კი ბატონო, პოლიტიკა, არჩევნები და განათლების სფერო, ამ საკითხზე მაინტერესებს თქვენი. თავის საზოგადოებას აინტერესებს რა, რომ არ ყავდეს მეხუთედი ჩაჭრილი სკოლის მოსწავლე, რომელიც ვერ აიღებს ატესტატს. არ ყავდეს მასწავლებელი, რომელსაც სახელმწიფო აიგდებს საცილად და ყოველ ჯერზე სწორედ ამითი დაიჭერს მასწავლებელს, რომ რაც შეიძლება მეტი ჩაჭრას გამოცდებში. სახელმწიფოს საზოგადოებას უნდა კონდეს განათლების სისტემა, რომელიც არ იქნება კორუმპირებული, რომელშიდაც ეცოდინება, რომ საკუთარი განათლებით ის შეძლებს მიაღწიოს თავისი ცოდნით საკუთარ სასურველ შედეგს. ასე რომ ყველაფერი ეს ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას თავისი წინა მართლობის პერიოდში, მართალია პირველ ეტაპზე, როცა ამას თან ახლდა ძალიან ბევრი სხვა ხელისშემშლელი პირობები, იმიტომ რომ განათლება საერთოდ არ არსებობდა, როგორც ასეთ და სულ საწყისიდან იწყებდა ყველაფერს სისტემა, ეს გამოცდილება გამოადგება და ერთი ორად გაუმჯობესებს იმ შედეგს, რომლითაც ჩვენ შევძლებთ, ყავდეს ზოგადი განათლება ის კურსდამთავრებულები, ისეთები, რომლებიც იქნებიან კონკურენტუნარიანები, რომლებიც შეძლებენ საკუთარი განათლებით, საკუთარი ცოდნით გააგრძელონ უმაღლეს საგანმანათლებლო სასწავლებლებში სწავლა, შეძლონ კონდეთ იმისი გარანტია, რომ საუკეთესოების შემთხვევაში ისინი შეძლებენ მოხვდნენ დასავლურ წამყვან უნივერსიტეტებში და აიმაღლონ თავისი კვალიფიკაცია. ჩვენ გვაქვს განვითარების პედაგოგთა პროფესიული განვითარების ისეთი პროგრამა, რომელიც შეძლებს აი ამ თითქოს შაკეტილი წრიდან გამოსვლას და არსებული კადრით სწორად წარმართული პოზიციით შეძლებთ ჩვენ მასწავლებლების ყველა მათგანი გახდეს კონკრეტული. ხელისუფლებას აქვს თუ არა დირექტორებზე, პედაგოგებზე ბერკეტი, პოლიტიკური ბერკეტი დღეს აქვს ამ წუთში აქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ბერკეტი ჯერ კიდე ამაზე იზრუნა 2014 წელს, როდესაც მან დირექტორების არჩევნები ჩაატარა, სკოლების 70%-მა არაირჩია სამეურვეო საბჭოებმა დირექტორები და დისკრეციის გამოყენებით მინისტრმა ერთპიროვნულად წარადგინა მისთვის სასურველი კანდიდატები. კავშირი ამ ყველაფრის არჩევნებთან შეგძლიათ მითხრათ? ა იქნება ის, რომ სკოლის დირექტორები გვაქვს აი ხლა რესურს ცენტრები, გვაქვს ამისი კონკრეტული მაგალითებიც, როგორ შეძლებენ დააშანტაჟონ პედაგოგები, რომ მათ არ მიიღონ მონაწილეობა სამთავრობო პარტიის გარდა, მართველი პარტიის გარდა, სხვა პარტიის აგიტაციაში, მათ მისცენ ხმა და ასე შემდეგ. და პედაგოგების გავლენა მშობლებზე აქ არსებობს რაიმე ბერკეტი, მინდა ბოლომდე გავყვე საფეხურებს. საბედნიეროდ მინდა გითხრათ, რომ ასეთი ტიპის გავლენები სწორედ იმიტომ, რომ სამოქალაქო საზოგადოება გადაება უფრო გაიზარდა და უფრო ჩამოყალიბებულია, უფრო მცირია განსაკუთრებით დიდი. გასაგებია ბატონ თემი. კი ბატონო, მაგრამ პრობლემა რა შეიძლება? ყველაზე მეტი და ძლიერი გავლენა პედაგოგებზე საერთოდ მთელ ამ საგანთო სისტემას დაიწყო 2003 წლიდან. ესეთი გავლენები მე არ მახსოვს, თუმცა დღესაც ინარჩუნებს ხელისუფლება ამას, მაგრამ შედარება არ არის. მაშინ ძალადობა კი არა, მუქარა კი არა.
ну არ ვიცი, ენით აუხსერი რამე მიხდებოდა სკოლაში. რას უკეთებდნენ პედაგოგებს, როგორ ბოდიში და საარჩევნობებზე როგორ დაათრებდნენ და რა დავალებებს და როგორ არსებობდა შავი და თეთრი პედაგოგების სია, ვინ რა და როგორ ეს ვიცი ხუთი თითივით, იმიტომ რომ მე მყავს ადამიანები ახლა რომელიც საშუალო საქმე არ მიმუშავია, საშუალო საქმე, იმიტომ რომ მე უმაღლეს საქმეთა სისტემაში მუშაობ, მაგრამ ვიცი ადამიანები რა აქვთ გამოვლილი. ანუ ბოდიში, მაგრამ ამას თქვენგან ვერ მივიღებ. მაგრამ მე დირექტორი ვიყავი ამ დროს ბატონო და ქონია შამეთრის თქვენი ყავით ნაციონალური მოძრაობის დირექტორი და გასაგებია მაგრამ ქართული ოცნება აგრძელებს პედაგოგების და დირექტორების გამოყენების არა ისეთი მეთოდებით მაგრამ გამოყენების სხვა მეთოდებით შესაძლებელი სხვა მეთოდები. Ну, პირობითაც სხვა, მოდი მარტივად თქვა რა. თუნდაც ის რომ თითქმის ყველა დირექტორი ამავე დროს არის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. ეხლა პედაგოგი რითი უნდა იყოს დაკავებული და სკოლის დირექტორი? მე ვეკითხები ყველას, რითი უნდა იყოს დაკავებული დირექტორი? საარჩევნო გარემოთი, საარჩევნო იმის ყუთების მოწყობით თუ სწავლა დაიწყო და საარჩევნო იმის საგანმანათლებლო პრობლემები პერიოდია. ყველაზე ცხელი პერიოდია. ეს უკვეა პირდაპირ მტკიცებულება იმისი, რომ აბა კაი დედიშვილია და ნუიზავს. ანუ ხვალ დირექტორი შეიძლება აღარ იყოს. იგივე გავლენები არის პედაგოგი, გავლენა დირექტორზე, დირექტორიდან პედაგოგზე, პედაგოგიდან შობელზე. შობელ, აი ზუსტად ეს ვკითხე ქალბატონო, აი შობელზე რა გავლენა აქვს და როგორ ბერკეტები მაინტერესებს? მეტწილად იმისი, რომ ყველა შობელ შეიძლება გარკვეულწილად ნიშნებთან აქვს რაღაცა პრობლემები და პედაგოგთან კარგი ურთიერთობები ნიშნავს, რომ შესაძლებელია თავის შვილი, რომელიც კარგად ვერ ქაჩავს ამსაგანს, ის ქულა მიიღოს, რომელიც ჭირდება. აქედან გამომდინარე, აი ეს დამოკიდებულება ისევ სამწუხაროდ დარჩა. იმიტომ რომ არიან შობლები, რომელსაც ქულა ისე უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ცოდნა. გასაგებია. მაგრამ ერთი მაგრამ მინდა თქვა. მოკლედ, გთხოვთ რეპლიკის სახით, ყველას მოგცემ შესაძლებლობა, მოკლედ, იმიტომ გადავაცილეთ. რომელსაც ჰარვარდის დაამთავრა, კემბრიჯი დაშემდეგ და უმშევრები არიან საქართველოში. ანუ ის რო წავა და სადღაც რაღაც კვალიფიკაციაში ჩამოვა და ის გარანტირებულად საქართველოში დასაქმებული იქნება, ეს პრობლემაა. გასაგებია, გმადლობთ. ძალიან მოკლედ. მე მინდა რომ ეს დრო გამოვიყენოთ და თქვა, ნაციონალური მოძრაობა პირდე ა განათლების სისტემაში დასაქმებულ ადამიანებს, რომ ისინი იქნებიან საკუთარი ბედის თავადგამგე, დეპოლიტიზირებული იქნება სისტემა, სახელმწიფო იზრუნებს იმ საბაზო ხელფასზე, რომელიც მათთვის აუცილებელია და კონკრეტულად მასაბლებს თავაზობს კიდევ 650. ეს დეპოლიტიზირებული იყო მაშინ, როცა მართავდა ნაციონალური მოძრაობა ქვეყანას, აი ბატონმა თემურმა რაც გითხრათ, იყო ეს სიმართლე? კიდევ ერთხელ შემი ამაზე გითხრათ, რომ პირველად სწორედ 2012 წლებში მოხდა არჩევითობა სკოლის დირექტორების. ეს თავისთავად არნიშნავს, რომ პოლიტიკა ჩამოსული. და მე თუ კითხვენ შეადარებთ, თუ იყო თუ არა და არის თუ არა. თუ კითხვენ შეადარებთ, ნუ დავიღებით თავმანე. თუ კითხვენ შეადარებთ 2007 წელს. აი სისტემაში მუშაობდა და ვკითხოთ. მე სისტემაში მუშაობდი. თქვენ არის ინსტიტუტორ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და გახდით პირველად სწორედ ამ დროს შევედი სისტემაში ყოველგვარი პოლიტიკური ნიშნის გარეშე. ბატონო ალუდა და უნდა დავაცხადო. მე რო აღარ აგვაქვს სამწუხაროდ. 2012 წლიდან ვიდრე ვიყავ განათლების და მედიცინის მინისტრის მოადგილე, პოლიტიკურ ნიშნით გათავისუფლებული თანამშრომლების საკითხების შემსრულებელი კომისიის თავმჯდომარე. სადაც 8 არასამთავრობო ორგანიზაცია იყო, მათ შორის ერთ-ერთი სახალხო დამცველის აპარატი ჩართული, ეს იყო სრულიად მიუკერძოებელი ობიექტური კომისია. ჩვენ ჩინოვნიკები იქ არავითარ მონაწილეობას არ ღებულობდით. იმ კომისიის შედეგები ნათლად აჩვენებს, რომ რა თქმა უნდა იყო 800 განცხადება იყო დაახლოებით შემოსული. აქედან გარკვეულ რაოდენობაზე დაახლოებით რიცხვები არ მახსოვს, იმიტომ რომ ჩემს შემდეგ დაასრულა ამ კომისია მუშაობა, მაგრამ იმდენად ყარათი იყო ჩამოყალიბებული ის მოდელი, რომ ბოლომდე გავიდა ეს შედეგები დაიდო და თქვა, რომ რაღაც რაოდენობაში იყო პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, რაღაც რაოდენობაში იყო, ასე ვთქვათ, უსამართლობა და არ იყო პოლიტიკური ნიშანი, უმეტეს ნაწილში არც პოლიტიკური და არც უსამართლობა. 5% იყო ისეთი, რომელიც იყო პოლიტიკური ნიშნის შედეგები. მაგრამ დანარჩენი ყველა დამორჩილებული. აი ამ მიუკერძებელმა, მეტი არ იყო. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობის, ის მეტი დრო აღარ მეტი. აი ძალიან ძალიან მოკლედ თუ მოახერხებთ კი, იმიტომ რომ ნინო შიშიბაშვილის გადაცემა ჩვენ დაიწყო. ისო უწყვეტობაზე საუბრობდი. ჩვენ სკოლის გარდა იმისა, რომ მოსავლთა კლუბებზე გვექნება სერიოზული აქცენტი და პროექტებზე იქნება და სასკოლო გრანტებზე იქნება საუბარი, ასევე ძალიან სერიოზული ცვლილებები გვაქვს უმაღლესის და პროფესურის მიმართულებით, სადაც გრანტები, სასწავლო გრანტები უნდა იყოს დიფერენცირებული პროფესიის და მიხედვით. ასევე გაჩნდება სოციალური გრანტის ცნება, რომელიც საცხოვრებლის ხარჯებსაც მოიაზრებს.
ასევე სერიოზულად ვიზრუნებთ ხარისხიანი სახელმძღვანელოებს და სასწავლო მასალების ხარისხზე, რომელიც არის დღეს ძალიან კატასტროფის ქვეშ, და ასევე ძალიან სერიოზულად ვიმუშავებთ იმაზე, რომ ყოველწლიურად გაკეთდეს შრომის ბაზრის კვლევა, რომელიც გახდება. ვეღარ გავაგრძელებთ, თქვენ კიდევ გექნებათ ჩვენს ეთერში შესაძლებლობა არჩევნებამდე და არჩევნების მერეც მიიღოთ მონაწილეობა გადაცემებში. ალუდა გოგლიჩიძე,